სალონი მთლიანად ამოვიღეთ და მერსედესის სალონი ჩავდეს შიგნით თავის ბარიან სავარძლებიანად. J-კლასის საჭი გაქვს ესეთი. მგონია რომ J-კლასს მართავ. სინამდვილეში უფრო მაგარ რაღაცას მართავ. მონიტორი ჩადგა, სადაც CarPlay, ყველანაირი ელექტროობა დაუკავშირეთ, ყველაფერი გაქვს აბსოლუტურად, აქედან გაქვს ყველაფრის მართვა. ეს ნივის გასაღები აღარ არის საჭირო. დააჭერ ემ საათში და ეს დაქუქავ რომ მონიტორი გაქვს, რომელიც ყველაფერს დაუკავშირეთ აუდიო სისტემას და მთელ მანქანას აქედან მართავ. ამ ბარს ფუნქციები არ დაუკარგეთ, როგორც სავარძელს, კისრის გაგრილება და ყველაფერი შეუნარჩუნეთ და ცივს ჩადებ, ცივი დაგხვდება, ცხელს ჩადებ, ცხელი დაგხვდება. კამერებზე როგორც გითხარით, 360-ია და ესე უკან რო ჩააგდებ, უკანაც გაქვს კამერა. ნივის პროექტი ისე როგორ შედგებოდა, რომ ჭერი არ გავკეთებინა Rolls-Royce-ი. აი ესე რო აათებ, ვარსკვლავები არის. ერთი ერთში Rolls-Royce-ის ჭერი გვაქვს. კაპ.